guess how many beats you pass on me go prebo. Brewer Richie, Gilo Sao, Gazamkulis Mosulas. Caleb Gilo Sao, Rua Mats, Lagi Surep, Isel Natel, Momo Wars, Rogoritz. Ramse Geshinat, Rogoritz Shemi Shoka. Concert Gastis, Assemblies, Chocolatis, BJB. Oh! Sammy, Otki, Ekari. Ope lo ye o baba olore. Vaime, ga di takena, questa so da aveva. Vaime. Cazzo. Vaime, mi sciole, tra. Cae ti et questa so da aveva, che da. Vaime, mi sciole, tra, moms deve. Mamma cazzo. Cazzo. Vaime, mi sciole, tra, che chute, mi trovi, vaime. Cae ti, da che da non mi cura, che sa so da aveva. Vaime, mi sciole, tra, vaime. Zadi, che ma chiccio, che mi su da mi ega, lo sai. Vaime, o cazzo, vaime. Zadi, ga etri, a che da, che sa so da aveva. Mogia, cadoce, mogia, mogia. I'm going to go to the house. Рамида როგ თქოთ რა აღარ შემიძლია მოკლი სირბილი და თქვენ ისე ჩქარა დარბიხართ გაქცეულ ანტილობას იჭერთ აფრიკაში და წამოდი დამაჭერილეთ ის გოგო ხო შეიძლება წამოდი დამაჭერილეთ შეგედია ხა ჯე კამალო ეჯი კამალო კამალო ვაიმე მიშველეთ რა ხალხო მიშველეთ მომზდებენ ეს გიჟები ვაიმე მეფეო მიშველე მტერი მომსდევს. ვაიმე, აქ დავიმალები რა გეხვეწებით, ვაიმე რა კარგი. აქ დავჭდები. მომსდევენ რა დამალეთ რა. ვაიმე ქალბატონებ არ ეჭიანო ძალიან, ხოთ უბრალოდ ისეთი ფსუბუქი დამალვა. მაპატიეთ რა. ჩელა, სადაგი. მოდი, მოდი, ვიშა, მოდი. საწავი და არ დაგინახავს? საწავი და მამაჩემის მამასთან, რა ვიცი. Мама шенис мама бакратионია? აბა რა? ცხოვრებული კოლია ბაგრატიონი. ო აზანზარებდა მთელ წინა აზიას. ო დამაჭერია. საწავი. მომისმინე. მე ვიციე როგორ უნდა ვიპოვოთ. როგორ? მაგის სიცილს გამოვარჩიო 2000 კაცში. მიდი აბა. ო და მაცალი ახლა ესე იგი ჭიჭიკია და ბიჭიკია. მიდი გზაში გარბიან. და ჭიჭიკია სამო პრაქვას ფეხი და დაასხა ტვინი ძირ და იცინის ბიჭი გეკნება სიცილი. სუ საიდანაც მომესვა ხმა? ესე იგი დაეცა ბიჭი კი დაასხა ტვინი ძირ და იცინის ბიჭი გეკნება სიცილი. აი კადოჩე აგერარი აგერა მოდი გოგო დადი შეცაცო და მოდი ტიტიკა ბაგრატიონი არ ვარ მაგრამ მეცნებული ვარ და დადიანი ვარ დადი გაი გაინა გამატარე გოგო ვინა ვინა ხა გაეთრიე შეცაცო და აკედა ეხლა გადი გაეთრიე აკედა ვაიმე ვინარია გაეთრიე მეთქი აკედა შეცაცო და გადი აკედა არ მომეკარო ხიცოდე ვაიმე წადი შემახი გადი რა გინდა შესაძლოა? მას უწუნებით რა არის რა? რა გინდა შესაძლოა რა გინდა? ღამეშორინასთან მინდა. ის მინდა რა? გასაგო. თუ ასე გიჟდებით თქვენ საწოდებო საერთოდ აღარ ვილაპარაკებ სექსზე. ე გვინდა ჩვენ რა გვინდა ლაპარაკი საქმე ლაპარაკის ნაცვლად მოდი გოგო რა. გამოდი გამოდი. გამოდი. კალბატონო შეიძლება არ არ თქვენ ნუგეშინეთ ცუდი არ ფიქროთ არაფერი დედა რა მარბენია თქვენ სანტიმეტრი გაქვთ თირკველი დაწეული. არ მომეკარო? არა, არ ფიქრო, თქვენ ცუდი, უბრალოდ მე რამიდან როგ თხოვო. ორი ბავშვი მყავს, მე ბავშვები. ხო და გიждებიან თქვენი გულისთვის რა, ისე უყარყარდა.
თქოვნა მეკნებო ჩემთან რომ წამობძანდეთ სახში და თავისი თვალით რომ გნახონ რა. ნაი ნორმალური ადამიანი ჩემ პატარებო. რომ ხელები არიან ბავშვები? პატარა არის 28 წლის და დიდი 32. წადიში არათუ ყოფილი ხა დადი ახენა გაიქცი. Vadi mes kiakena, shemodit gogoebu erti. Tven ragoliat. Shemodit gogoebu erti. Shemodit ra amat goniat me patroni araqos arami. Ra tsadi gaetri akeda. Ko aina khali. Vai akeda. Rakhte ba. Ra da damsdoveni satsodavebi nakhi makhinjebi raz. Ra urza oria, ver gaibgeo. Agar gvakheipot ekhla. Rakhte ba. Jereti. Amas uqori am satsodavs amas. Vin gabeda saerto da ასეც სუსტა სათუცკეს ვინაჩმორებს. როგორ იკადრა საერთოდ აბა ეხლა აქედან მოძუძგე, თორე წამოვიდა აქედან რაღაცა. გადავწე ნე კალაშნიკოვი. დროზე წავიდა მე ეხლა. დადი აქ მიოდი სიტიცათი წალებს მოგოხობ აღანა გადაჭება. გასვი ყურებს შენ ახევრაც უკანო და ახვია აქედან დროზე. აღლა არ მეჩქარებოდე იარი თორა. ამას უყურე. დიდი მიდი სანამ გადავწე ნე კალაშნიკოვი ეხლა. გოგოებო, მოდით რა დავუმტკიცოთ ხალხს ვის მიყავს პარადი ამ სცენაზე, ხო? აბა დადექით, გთხოვთ. ლამაზი კაბა მჭირდება მე, რომ კაცი მივიზიდო, მაგრამ სად ვიყიდო? მაქვს სექსი კაბა, მოდკეცილი და სადა, კაცებს მაში ბაბა, როცა თვალებს ნებნავა. მე მინდა ყველა ვიყვირო თერთა, მაგრამ რომ ვიყვირენეთა, მე ვინ რა გამიკეთა? ზაგარდ ვისლარი და დოროკი, ეს გოლის ბიტები, ზაგარდ ვისდრო. ვისაც ხალბატონებო და ბატონებო, ყველას მოგესალმებით, როგორც ხედავთ, ვანო შოუ და კომედი შოუ გთავაზობთ თავის საგაზაფხულო კონცერტებს. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კონცერტის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია კითხვა პასუხი, ანუ თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ კითხვები, გამოგვიგზავნოთ, დააწყოთ სცენის კუთხეებში, შემდეგ ჩვენ კონცერტის მსვლელობის დროს შევეცდებით აი ამ თქვენს დასმულ კითხვებს, გავცეთ ხიარული და სასაცილო პასუხი. ასე რომ დაწერეთ, დაიწყეთ კითხვების დაწერა ურცლებზე, თუ გნებავთ ასლარია კოპიურაზე. არ არის პრობლემა. ორასიანიც არსებობს. ამ კონცერტების ორგანიზებაში დახმარებისთვის გვინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ქალაქ თბილისის მერიას, ტელეკომპანია რუსთავი ორს და ჩვენს მეგობრებს რადიო ფორტუნა პლუს. მე როგორც მსოფლიოში ყველაზე ლამაზი მამაკაცი განსაკუთრებით მივესალმები მანდილოსებს და მიულოცავ მათ დედის დღეს 3 მარტს და ქალთა საერთაშორისო დღეს 8 მარტს. ნიკა, შენ მეუღლეს რა აჩუქე 3 მარტს, მაინტერესებს. 3 მარტს რა აჩუქე და ყვავილები? და 8 მარტს რა უნდა აჩუქო? 8 მარტსაც ყვავილები. Ну ахла ცოტა შემჭკნარი კი იქნება, მაგრამ არ აუშავს. მე უკვე გამიგო. მე სვათაშორის დედის დღეს ჩემს სიდეთს ყვავილები მიუტანე. კარგი კობა, არ გადამრიო. შენ სიდეთს ყვავილები მიუტანე? როგორ მოხდა? რა ვიცი, ექიმებმაც ვერ გაუგეს ვერაფერი ხომების. ბიჭო, სიკო, რა მაინტერესებს მართლა? იცი, აი ეს კესარია როა, ხო იცი? კესო. კესარია, კი, კი. ხო იცი, აი რა მაინტერესებს, იცი, მაგას საერთოდ 8 მარტი უნდა მიულოცო თუ არ უნდა მიულოცო?
იცი როგორ არის ალეკო? კესარიას მე მგონი წელს ზემოთ უნდა მიულოცო 8 მარტი და წელს ქვემოთ 23 თებერვალი. აი ამას გუგუშ. სადა ხარ დაგეძებ რამდენი ხარია? სადიყავი. რაგინა ბიჭო. სადიყავი ამდენი ხარია დაგეძებ გადაიბიო შე სადიყავი. რაგინა ბიჭო აქ მაიც როგორ მომაგენი ბიჭო. ვასაუბრ შენ ჩლიფის 1000 კაცი გამოარჩენ გუგუშ. ეს რა არის? ფილარმონიაში უკვე შეიძლება ძაღლებით შემოსვლა? ოცაღლები. არაფერი არ. სადა. თავი დამანებე ბიჭო, თავი დამანებე, კონცერტი მაქვს, მაცადე რა. ვაშ, თავი დაგანებო, შენს გამო ციხიდან გამოვიპარე. როგორ შეიძლება? რა დამთხევა, მე ზუსტად შენს გამო გამოვიპარე ციხიდან, რა მიჭირდა მშვენიერი პალანჟენია მქონდა ციხიდან. ჯო რაღაცა რა არის, საუბედურობა ჩაგიძე, დაჭუჭული სარჭო რაღაცა. შენზე კი არ იყვია რაღაცას, მე გამლანძღავენ არ უვლისო. წადი თორე ხა იმდეს გიწყავ, მე მე გამლანძღავენ ხას ხელი როგორ დაარტყავო. წადი ბიჭო აქეთ. ეხლა წამოდი ეხლა ისე. ასადაც არ წამოვალ მე. წამოდი და დაწყეტაზე მაქვს ნერვები ისოდეს, შენ ნერვები არ აქვს. რატო გაქვს ნერვები დაწყეტაზე? მისტერ საქართველოს რომ ვერ გამარჯვე ეს. ჯერგერთი მაღაზია ლაპარაკი აქ არ მიდა, სხვაგან წავიდე, წამოდი. სხვაგან წავიდე, სხვაგან წავიდე. კუსტმაზე. ეხლა შე წამოვიდა. ხოაი გეხული რა იყო? ნორმალურად ილაპარაკე, შე თორე რომ დაგარტყავ მე ნახე. მე ვიცი რატო მას ფექსები შენ ასე, ვიცი. ნეტა რატო? შეგონია ლამაზმაი რო გელოდება ქვევით არ ვიცი? ვიცი. ვი ლამაზმანი მელოდი? ვინო და ეს ხელები რო აღზევით აპყობილი და რო დგას? ვიცი ყველაფერი. ეგ მუზარი შე, ოდნა მეჭიანო კაცო. ესე იგი ყველაფერთან ერთად მუზაც არის? რაგინა ძმო, ყველას თავისი არჩევანი აქვს. შენ ხო ყავ შენ ერთეული სპორტის სასახლესთან, შენ არის მზეჭაბუკა ფოთალო კაცი რო დგას ისე. მე ყავ შენი მუზა. მოაცხა და გათავდა. კარგი, კარგი, მოვჩეთ, არც ეცა როგორ უნდა წარსული. წავდი, წავდი და საყოველ სიმღერას გიმღერებ. გუშინ კაი სიმღერა მოიფიქრე. რა სიმღერა უნდა მიმღერო? გიმღერებ. მიდიება რა სიმღერა? ბიტო ბიტო მე შენს მეტი ჯერ რა ვიმყვარებია ჩემს გზნობებში გავერკვიე თურმე ფისო მყვარები ფისოს განახებ ეხა გაბრაზდი მოდი გაბრაზდი გაბრაზდი მოტოს მოტოს აგრესია მოტოს გაბრაზდი მოდი სიგვარი მიგრუ არ ჩავერე დოჟაღურ კონფლიქტი იყო უბრალოდ აი ძალიან მიყვარს გაზაფხული რა გიჟდები გაზაფხული იმიტომ კი არა მარტო რომ აი ქალების დღესასწაულია და აი ზოგადად აი ბუნება რო იღვიძებს აო აჯობა აი მიწას რო აზდის თავისებური ოხში ვარი რო აზდის რაღაც დამათრობელი და ყავილებს ფოთლებს კვირტებს ეხეთი გემბრიელი გემბრიელი სურნელი როა გამოზევ გიჟდები რა ღჩის ნიკა რა დიეტას რა უთხარ თუ არ ფოთლებს და ბალახებს რომ ჩამდებე სიკო ბატონო, შენ ცოლი რატომ არ მოგყავს, სიკო? ბავში არ მიშდება კობა და რა უკრა. ისა, სიკო, სახელი რო შეიცვალო? ა? არა. კიკი. ნიკა, მართლა ამაზე გამახსენდა. შენ შეგეძინა ხო ბავში? კი, როგორ არის? ბავში ამეთქი. გილოცავ, გენაცვალდა. ეს ძვირი დაგიჟდა სამშობია რო. რას ლაპარაკო, კაცო? ბატონო. იმდენი გადამიხადე ერთი ბავში მაჩუქეს. კობა, ეს რა მაინტერესებს? შენ ძმას რა ქვია უფროს? აუ, მაგი მახსოვდეს, მოიცა და გავიხსენო. დაძაბეგონება. და დღეს თბილისის ფართო ქუჩებში დადის ლეილა, ლონდა, ნათია, ნანი, ელისო, ვაჟა, გიორგი, გივი და ესა გივი არა. ხო, ვაჟა, ვაჟა ქვია. ვაჟა, ხო და ვაჟა. იმას რა ქვია? მეორეს უნცროს. მოიცა, ხო გავიხსენებ. უხელი ბიჭი დაბადებულა და ორქმევიათ იმისთვის ცოტნე ცოტნე შენ ორ გულობა აბაგაბედე და გული ჩვენი ისევე კორტ კორტნე ქვია ხო კორტ გამახსენდა კი ვაჟა და კორტნე აი ბიჭებო იცით ერთი კვირა ყოველ ღამე მესიზმრებოდა ცხონებული ბაბუა ჩემი და რას მეუბნებოდა იცით ალეკო გააყიდე სახლი აიღე ფული შედი კაზინოში დადე 7 ნომერზე ალეკო გააყიდე სახლი აიღე ფული დადე 7 ნომერზე გააყიდე და მე წავდექი და გავყიდე და შევედი კაზინოში და დავდე 7 ნომერზე მართლა მერე აცი ჩემ და თავად დამძინებლის დედა ვატირე რა მოუგია ეს ვინ მოდის აუ ეს კიდე თვალი მოვიდა სალონატი ჩიტი გურიტი ოპ მოხტუნავდა ოლანი ნამ გამარჯობა, მოდი სად მიდიხარ აქ ახლოს. მოგესალმებით. ქალბატონებო და ბატონებო. კარგია, ზუსტად ცენტრში ვდგავარ. ეს გავისწოროთ.
ხალსტუხი კარგად მაქვს. მე თქვე გიმღერებთ სიმღერას. მარტთან დაკავშირებით შიდი გრეტი მოფრინავდა. შიდ ჩემს მაგაცებს ისნობთ. თემერლოვიჩი, ზურაბოვიჩი, ქაზიმი ავნი. ისეთი უცნაური სახელის პატრონები და დავეწყებთ სიმღერას. შენ ბიჭო, მესამე ხმა, მეორე ხმა, პირველი ხმა. დავეწყეთ. შიდი გურიდი მოხტუნავდა. რატო ჩხუბობთ? ადექი. რა გაჩხუბებს? დალია შეიძლება. რატო ჩხუბებ? ხო და რა მითხარი? მე რა მითხარი? პატარა ბიჭი ნუმღერი. არა, მე რა მითხარი? ხელი გამიშვი დავით ამას თავი და უბრალოდ ისე. ხელი გამიშვი. შენ თუ არ დაგაყენო ბიჭო, რატო მივდივარ გვერდულად? მე არა, თმობას გაბის, არა, ხელი გამიშვი. ხელი გამიშვი. დავით სადმი ყავარ? არა, თმობას გაბი. დავით. ბიჭო, იმ დღეს ვიყავი კინოში, ავატარი ვნახე. აი, მაგარია, ბიჭო, რა, ჯერო შედიხარ, ესე იგი, ჩდები და გიკეთებენ სათვალეს. სათვალეს? ხო, სათვალეს გიკეთებენ, სპეციფიკური სათვალეა ესეთი და უყურებ, ესე იგი, ფაქტურად მონაწილე ხარ იმ ყველაფრის, რაც იქ ხდება, რა. აი, შენ სიგული ხდება ყველაფერი. ესე იგი, ამ სათვალეს იკეთებ და მონაწილე ხარ? ფაქტურად მონაწილე ხარ. აუ, ერთი ექს სათვალე მომცა, რაც ჩაუჯდებოდი შორენა ბეგაშვილის გადაცემას. ბიჭო, ეკერა, რა ზოგიჯდები თუ ის რა? წინა შაბათს ვიყავი ქორწილში. ხო, და რაზე მომივიდა გული გეტყვით ახლა. თუ პატიჟებ ძმაო 100 კაცს, 100 კაცი აკეთებს, უბრალოდ უნდა მოვიდეს 100 კაცი. ხო ასია? კი. და მე ქორწილში ვიყავი 100 კაცი იყო, ზუბრა გაშლილი და მოვიდა 720. ისეთი ამავე იყო, მოკლედ სიძლებლის კავზე იჯდა 8. ეგ კიდე არაფერი მერე როგორც იყო მიბობხდი ზუბრასთან და ის ბარკალი დავითრიე, ქათმის ბარკალი, მაგრამ ადგინე სანამ პირთან მივიტანდი ორი ბავშვი იყო ჩამოვიჯდარი უკვე ბარკალი. ეგ კიდე არაფერი საღამოს სპანაში დედაბოლთან რო შესულა სიძე 6 კაცი დახვდა ლოგიში. მე კიდე გუშინ ჩემონიკა ჩემ შეყვარებულთან მქონდა გულახდილი საუბრები. მერე? მე ვთხარი შენ ჩემთვის გაზაფხული ხარ მეთქი. მარტივით სვალებადი, აპრილივით თბილი და მაისივით ლამაზი მეთქი. იმანიცი რა მითხრა? შენ ხარო ჩემთვის ზამთარიო, ზამთარი ხარო. ზამთარი. ხო, დეკემბერივით სივი, იანვარივით ბნელი და თებერვალივით მოკლეო. კარგი ბიჭებო, დიდი მადლობა თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ, თავისუფალი ხართ. მე კი დავრჩები, პატარა კასტინგი უნდა ჩავატარო აქ, იმიტომ რომ მე რა ამარ წაპირებს კონცერტს და მე დამავალეს მომღერლების არჩევა. მაშასე ვიწყებთ პატარა კასტინგს. პირველი ვინ არის შემთან? თუ შეიძლება მოგძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ ვიმზადებით? მე ვარ ვაჟა მანია. რასაც ვაჟა დღეს იმღერებ თუ რასაც ჯეოსტარზე ეკეთებ იმას გააკეთე. არა, ვიმღერე. იმღერე. კი ბატონო, გისმენთ. აფხაზურს ვიმღერებ. აფხაზურს, კი ბატონო, გისმენთ. ვორერორანაია ვასალარეზარე ჰო ბიმანბა ბიბატარი ტატარი ყვაყვა ვორერორანაია ვასალარეზარე ჰო ბონაბასი ბოტონი დონარი ყვაყვა ხოლობოთი ბონანი დონარი ყვაყვა ვორერორანაია ვასალარეზარე ჰო ბონაბარი დაბარი ტატარი ყვაყვა ყვაყვა ლეზაბარი ბატარი ყვაყვა ვაი შე დამთავრებო ვორერორანაია ვასალარეზარე ჰო ხონანა ბიბატარი დაბარი ყვაყვა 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 შემდეგი ვინ არის? გააჩერეთ ერთი წუთი შეიძლება. ვინა ხე? ჩვენ ვარ ზიკები. ბატონო? ზიკები ვარ. ერთი წუთი დაყვა. ზაზა. აი, შენ და შენ გასაგებია ზიკები ხარ. შენ ზიკი ხარ? არა. აბა, ფუტკარი ვარ. ფუტკარი?
მერე გეცი მიწია ცოტა თაფლი ხო ხედავ რა ზი ხო ხარ სადი ხარ და მერე ხარ შენ და თავის უმალ ეს გადაფრა მოკლე რა შემდეგი ვინ არის დედა ვიცვალებული ამდა ერთი ცოტა სად დედა გაგის დაგული ისე ვარ დაბნეული იქნა აქე თუ დაგახსეულიყავი შენ ხო კონცერტში მიდა მონაწილეობის მიდება. ინასმელა მარაკე. სიმღერას აპირებ კაცო? დიახ. რა გამღერებ? წრისავი არა გასული შენი ჯე. ისე მაინც რამოდროოდ გამოგვეცალე ყრიდა. ეს გერდა შენი. მე მერუჩიმ წახვედი კაცო. სკურსახოც არა გაგძლევლიო მარა სკურსახოც ადგილა წვერი არა გაგძლევლიო. დღეს რა საპირებო უნდა გვატირო კიდე? არა, მხიარული სიმღერა უნდა შეგვიწერო. მხიარული, ხო, ხო, მხიარული უნდა ვიღერო რა მარტია და რაღაცა. მეღი კაცი იყო კაცო და. დავის. ისმე. Love is magical. That's how I feel. ერთი დღეს რეგრე. ნატასეთი ტემპი არის არ გვიძა. რა არის ეს კიდე ტირილი? დამასეთ კარგი იქნება. ცოტა ტემპი არის. ხო. Your love is magical. That's how I feel. ერთი გაჩერე, გაცვალე, გაჩერე. ისედაც გახეთქვაზება გული, რას პატირებ, კაცო, რა გინდა, შე? ცოტა მხიარული ხო? That's how I feel. ცოტა მხიარული, მხიარული. აი პულტინებეთ და გადაახვიეთ. გადაახვიეთ, აი შემდეგ მუსიკაზე რა შემოგდებათ, გადამახვიეთ. კარგი. Your love is magical. Get it out of there. That's how I feel. კარგი, კარგი, გერაცვალე. გამოხვალ, გამოხვალ კონცერტზე. გამოხვალ, გამოხვალ. გახვალ ახლა თუ დავიდე უნდა გადაგახვიო. შემდეგი ვინ არის? შემდეგი არის ისინი დარჩენენ თუ მე მგონი აღარავინ აღარ არის დარჩენენ და კარგი წავალ მაშინ მე პროგრამას ავაწყობ ხარ რომ მიხედო კონცერტს არ მომა. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახალ მიკუშ? ვერ გიცანი. როგორ ვერ მიცანი? მომკალდა ვაინც ვერ გიცან. ახლა ხო რას ლაპარაკო? რომელი ხარ? გია ვარ სურამელაშვილი. უი შე გადაშენდი. რა ხშირად იცხლი ხოლმე იმის ვერ გწო კაცო. რა შვები დღეს ახლა შენც უნდა გვატირო აქ და იემზე და ელენზელებზე უნდა იმღერო თუ როგორ საქმე? არა არა, ესეთი კლიპი მაქვს საკმაოდ პოლიტიკური არის, სიმღერაც და კლიპიც შესაბამისად პოლიტიკურია. კაი გენეცოლი, მაშინ მე გავიკეთე უამრავი საქმე მაქვს ამ კონცერტთან დაკავშირებით და შენ იმღერე ჩათვალე რომ ხარ კონცერტში რომ ამართ მონაწილე. ანუ ვარ ხო? კარგი, კარგი გენეცოლი, წავედი გავიკეთე, აბა შენიც. ყველა ძალიან მიყვარხართ. ძველი სიზმარიც გაქრა ისე მოთორ მაგრამ შენ გიხსენება ხალ შენ გისათხას ვის უღებ გულს გაქრა აუ მოწვიღაცას ხო მოაგამიქროს და ზ
smell shit of alcohol. დავჯექით იმ დღეს და დავლიეთ რა, დავლიეთ, კარგად დავლიეთ, დავთვერით და მე გავძვერით ქალებში. ქალებში გავიპარეთ რაღაცა და ეს მე ჩემაცოლმა გაიგო. ხო და იმის მე პატარა ნოღა იდეს მეძახის. ნუ ხელ გაძვირხარო. ოჩა. ისე დედაშენის კვალობაზე კიდე კარგად გამოიყურები. ნიკა, არ გინდა ჩემი თეთრი ზვიგენი იყო? შეჭერათ იყავი ახლა თუ არა მოგიწევს ქვირითის დაყრა. შეიძლება ვეღარ გაუძლოს გულმა რა დღეში ჩამაგდო ამ თამკასიე ფულბა. ბატონებო და ბატონებო, ბანო ჯავახიშვილი. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზადით დღეს ჩვენთან კონცერტზე. იმედია ძალიან კარგ საღამოს გაჩუქებთ. მეც ამის იმედი მაქვს და თქვენც ამის იმედი გაქვთ. ვაშას დავიწყებ, მე პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ 8 მარტი, ქალთა დღე, ყველა ქალბატონს მინდა მიულოცოთ 8 მარტი. მამაკაცებო, თხოვთ, მარტო მამაკაცებმა დაუკარით აპლოდისმენტები, რომ მადლობთ, გისურვოთ ყოველივე კარგი, ბედნიერება, ჯანმრთელობა, სიხარული, სიუხვე და გეხაროთ თქვენი შვილები და რა ვიცი, შვილები და როგორც არის. სხვათაშორის ამ 8 მარტის მილოცვა მინდოდა კესარიასთვის, ეხლა ბიჭებმაც ახსენეს მონოლოგ ვისალმებაში. კესარიასთვის მინდოდა მილოცვა, მაგრამ მე გადავიფიქრე, იმიტომ რომ თურმე დღეს უბანში ჩხუბი ქონია და იზოლებული არო კაცი იყოს და ამიტომ ვერანაირად ვერ მოახერხე მილოცვა. სხვათაშორის ამ შესანიშნავ დღესთან დაკავშირებით, ბიჭებ დავჯექით იმ დღეს და დავლიეთ რა, დავლიეთ, კარგად დავლიეთ, დავთვერით და მე გავძვერით ქალებში. ქალებში გავიპარეთ რაღაცა და ეს მე ჩემაცოლმა გაიგო. ხო და იმის მე პატარა ნოღა იდეს მეძახის. სხვათაშორის ძალიან მომეწონა ფილარმონია, კარგად არის გარემონტებული, შესანიშნავად აგერქვევით ელვის პრესლის ხსოვნის სასადილო გახსნეს შენიერი. ჯახვალ ბარისტოიკაზე ჭიქას წაუქცევს ხონებულს რაღაცა. ესეთი მომენტია. მაგრამ უკმა ყოფილა ამ ფილარმონიის გარემონტებით, ფილარმონიის მუზა გარეთ რო დგას. თქვენ кай ხალხო, ამ ხელა შენობას არემონტებთ? მე კერდი თუ არა, ტუჩები მაინც დაგებერა თუ ჩემს? გარი ეს როგორ შეიძლება? სხვათაშორის აქ რო გამოვდიოდი, ფიქრობდი, რა ჩამეწო, მაგრამ ვერ მოვიფიქრე და მე რამდენიმე ადამიანს ვთხოვე. ნუ ერთ-ერთი იყო იმედის პროგრამების მამაშა, ვისაც ვთხოვე რომ მეთქი რა ჩავიცვა, ვიქნება 19-კი და ხო და მირჩია რაღაც, მაგრამ კიდევ კარგი არ დაუჯერე, თორე ეხლა ისე რომ გამოვსულიყავი, წარმოიდგინე რა ფორმაში ვიქნებოდი თუ შეიძლება ვანახოთ ფოტო. ბეთზე ვარ გადარჩენილი. სხვათაშორის ამ კონცერტზე მინდოდა ნოღაიდელის დაპატიჟება. მაგრამ ეხლა გადავიფიქრე, იმიტომ რომ ეხლა ნოღაიდელს რო ეტყვი, იქ ორჯონიკიძეებს უნდა უთხრა. ორგანაშვილებს ვერ გამოტოვებ. და სხვანაირად არ გამოდიოდა არანაირად. ეხლა ხანს იყო 3 მარტი, დედების დღე და მინდოდა დამერეკა და კოკოითისთვის მიმელოცა.
დედების დღე. ხო და მე გადავიფიქრე, იმიტომ ისედაც ყველა ულოცავთ დედების დღეს და ახლა ისეთი მომენტი არის, ხო? ხათაჯო ახლა გადავხედოთ ქალაქებს, ძალიან ბევრი რაღაც კეთდება. ახლა თბილისში აგერ ვარაზისხევზე ძალიან დიდი გზა კეთდება, შესანიშნავი აქვს საბურთალოსთან დასაკავშირებელი. აგერ ქუთაისი გალამაზდა, დაიგო ავტობანი გორამდე, ბათუმი საერთაშორისო სტანდარტების ქალაქი გახდა და ძალკას უკვე ამიდის პროგნოზი დაცხადებენ. იმიტომ რომ ამიდის პროგნოზი დაცხადებენ, კი? ერთი ესეთი მაქვს მომზადებული, აი წარმოიდგინეთ პოლიტიკოსები ეხლა რო ესეთები არიან, როგორები იქნებიან ისინი 80 წლის შემდეგ. ძალიან საინტერესოა, მე მომამზადე ფოტოკოლაჟი და თუ შეიძლება ყველამ ერთად ნახოთ. პოლიტიკოსები 80 წლის შემდეგ. ესეთივე ახალგაზრდა რჩება როგორიც ახლა არის, არ დარჩებოდა და ჩემი აჯობებდა. ძიფასო მეგობრებო, გავიგოთ თურმე რომ თბილისის მერი რო გახდე, ამისათვის აუცილებელია იყო სიმპათიური, კონდეს ძალიან კარგი გამოხედვა, იყო ნიჭიერი და უნდა შეაგროვო 2000-მდე ხელმოწერა. და კონცერტის მერე მინდა გთხოვოთ მეგობრებო, არ დაიშალო, თქვენი ავტოგრაფები მჭირდება ყველას, აბსოლუტურად. აბსოლუტურად ყველას. მოღალატე! დადი რა აქეთა, რა სითხოვთ ჩემგან, რაგინა? რა სითხოვთ და ეხლა მე მოგახსენებ. გადადგეს სამთავრობის მასხარა, ტერორისტი და ბანდიტი. მოღალატე! მოღალატე! ხო კარგი, რაი? დაიცა, კარგი, გადადგეს, კაი, გასაგებია, მაგრამ აი ეს ხალხი ვინ არის? რა ხალხია? საერთოდ ეს ხალხი არის ჩემი პარტიის აქტივისტები არიან. აჰ, პარტიაც გაქვს უკვე? დიახ. გიორგი ვაჟა ვეფხია. ამას არ ვიცი რა ქვია, ესეც რა ვიცი საიდან მოვიდა. რა პარტია გაქვს, რა არის, რა ქვია სახელი? რა პარტია და თავისუფალი საქართველოს დემოკრატიული გულაობა. სლოგანიც გექნებათ პარტიას რაღაცა თავისებურად. რა თქმა უნდა. აბა. ხმამაღლა ლაბარაკი ლაბარაკის ნაცვლად. კარგი, რა ახლა რაღაც მაიმუნობის სარწალე თუ შეიძლება მიბძანდით რაღაც. რას მელაპარაკები? ალიმენტები რო აღარ ჯდება ჩემს ანგარიშზე და საწყალი ქალი რაღაცა გრანტებით რომ ჭამფურს არც ეგარ გადარდებს? მიბძანდით რა გრანტები, რის ალიმენტი, რა ალიმენტი, საით რა ალიმენტი? ესე იგი არ გადარდებს. არ მადარდებს არაფერს. ძალიანაც კარგი, ახლა თქვენ დავაი აუდეთ აქედან. პირადულები იწება უკვე. ხო, მიდი გიდაიწყეთ თავრობის სახთან, მიდი. ტაპორის სახეები მიიღეთ, ტაპორის სახეები ოღონ. ხო, არ არგინე ტაპორის სახეები დაი. ხო. რა პირადულები იწება, მიბძანდი რა, გეხოცები. ესეი არ გადარდებს. არაფერი არ მადარდებს შენ იქ. არც ბავშვის ბედი არ გადარდებს? არაფერი არ მადარდებს. რომელი ბავშვის? რომელი ბავშვის? რაღაც გახსოვს? აჰა. მოდი გიულა შემოდი. შემოდი შვილო. მოდი.
იქნება თქვა ვერ ვიცანიო ახლა. ფილო მოდი ჩემთან, მოდი. მიდი დეგენერატ მამაში. რა კარგი გაზავ ხელა გაძილხარო. ოჩა ოჩა ოჩა. ისე დედაშენის კვალობაზე კიდე კარგად გამოიყურები. ოჩა კაიბოშია, კაიბოშია, კაიბოშია. მოდი ახა დედაშენის კვალობაზე განახებდე. შენ უთხარი მიდი რაც გასწავლე. мама гачуни тари амоштит микасхмеулеб туинс ძალიანაც кай რა არის ეს რები გისწავლებია ბავშვის უსვინდისო ქალო შენ რაც мама ისვილია უსვინდისო ქალი ხარ უსვინდისო ხმამესმის წაბძადით ეხლა აქედა მიდი მოუხსთ აქედა არსადაც არ წავალ მე არსად რევერგებ შე თუ გამოდიხარ სცენაზე მე რა ნაკლები ნიჭიარი ვარ დღეს ყველაფერი უნდა ითქვას რაც ამ წლების განმავლობაში არ თქმულა ყველაფერი ითქმება თავისი ფონოგრამით გაფორმების სინქროდი ყველაფერი დაბაწავიდა მიდი მიდი შენა ვინახარ მადა რომ შემიყვარდა ჭკუასად მქონდა უკეთესი ხარო ყველა ამბობდა ხელფასი არ ქონდა რომ შუბა ეყიდა მე კი ამ დროს პაკლონიკები ფეხზე მეკიდა რებოდა ვქალო მე არ შეგირიგდები შუბში ჩაგათხლიშავ აი ამ პირდები მომენადრე ჩემო გიჟო ჩემო მხეცოდა ჩემო სექს მანქანა ვმოდი დამიბრუნდი მალე ერთად გავსნათ დალუხული ქარხანა დამიხალვაკედა დედა შენთან სოფელში ასენაზე რა გინდა ძროხატველე ბოსელში თვითონ ჩამოთრეულო ჭკვიანი მარშუტკი თავში არ აგივარდე ყოფა შეიძლება ვეღარ გაუძლოს გულმა რა დღეში ჩამაგდო ამ თამკასიე ფულბა წამოდი შვილო რას ველაპარაკები გოიმი გოიმა დარჩე აბა ეხლა მოძუძგი აქედან შე მასაზე გაქვი ყაფოსინა გაბლაკა და ხა აგრძელდება ჩვენი კონცერტი და ჩვენი კონცერტის ერთ-ერთი ესეთი ყველაზე საინტერესო და სახალისო ნაწილი ეს არის კითხვა-პასუხი დარბაზთან და მე მინდა სცენაზე მომიწვიოთ ჩემი მეგობრები ბიჭებო მომბრძანდით. მოკლედ თქვენ იცოდით რომ კითხვები შეგიძლია დაგეწერათ, შეგეძლო დაგეწერათ ფურცლებზე, რომლებსაც გამოაგზავნით და კიდევ შეგიძლიათ განაგრძოთ, დაწეროთ კითხვები, მოიტანოთ აი აქ. დამეხმარეთ მეგობრებო იქე. პირველივე კითხვა საინტერესო შემხვდავ ანუ ნახე რა საოცრება შორენა რო გარბოდი სად გარბოდი შეგეშინდა პატარა აი რომელსაც შეგეშინდებათ აი ცხოველები რო გამოგეკიდონ კაცის რო იყოს ნუ კაცი არა ვარ ნუ როგორ არის რომ იხჩობოდეს საინტერესო კითხვაა ძალიან რომ იხჩობოდნენ მიშა ანდღულაძე და ის მიშა რომელს გადაარჩენდით ასეთი კითხვა რომ იხჩობოდნენ მიშა ანდღულაძე და ის მიშა რომელს გადაარჩენდით? დავარია ვანო მერაბიშვილი არ იხჩობოდეს თორე. საინტერესო. ბიჭო, რაღაცნაირი კითხვა არის. შეიძლებაოდა მეთქვა რომ რაღაც უცნაური კითხვაა თქო, მაგრამ ახლა ჩვენი შემხედვარე შეიძლება გაგიშლეს ეს კითხვა. ზოგი ერთერზე ვამბობ. ცისფერებთან ხომ არ მეგობრობთ? ობა, ალბათ შენ გეკითხები ან აბა სხვა სხვის უნდა გულისხმობდნენ. მადლობა. ცისფერებთან ხომ არ მეგობრობთ? კი, მეგობრობთ, მაგრამ მაგას მეგობრობა არ ხია ძმაო. ვასო, რა კარგი ბიჭი ხარ და ცოლი რატომ არ მოგყავს? ვასო, რა კარგი ბიჭი ხარ და ცოლი რატომ არ მოგყავს? ვასო,
რა კარგი ბიჭი ხარ და ცოლი რატომ არ მოგხავს? კაი რადი აკმაის დამალები თავია. რატომ იზრდის მიშა თმებს? ამ მიშაზე ალბათ ხო საუბარი? რატომ იზრდის მიშა თმებს? აბა მკერდი არა მომდის და. ის ვანო რატომ არ მონაწილეობს კონცერტში? ის ვანო რატომ არ მონაწილეობს კონცერტში? არ მონაწილეობს, მაგრამ გვისმენს. ეგარ მონაწილეობს. აბცი. გოგოს რა თვისებები უნდა ჰქონდეს, რომ მოგეწონოს? აბცი, გოგოს რა თვისებები უნდა ჰქონდეს, რომ მოგეწონოს? დიდი არაფერი, თავარია ორი დიდი თვისება ჰქონდეს ეს. რა სიტყვით ბურჯანაძის პუტინთან ვიზიტზე? მოდი გადავახტეთ, შეიძლება? კარგი, გაინტერესებს. კარგი, რა სიტყვით ბურჯანაძის პუტინთან ვიზიტზე გაინტერესებს? სუნო გაიძელი წერია ყველგან, რატო არ ვიცი. მართლა? ვაიმე. ბრაიან რა უნდათ? რა სიტყვით ბურჯანაძის პუტინთან ვიზიტზე? მოხშრა თავი ქუთაისელებს. ბიჭებო, კარგი კონცერტია. არ გინდათ ეს კონცერტი მოსკოვში აჩვენოთ გასტროლზე? ბიჭებო, კარგი კონცერტია. არ გინდათ ეს კონცერტი მოსკოვში აჩვენოთ გასტროლზე? წავიდეთ? არა. ბიჭებო, კარგი კონცერტია. არ გინდათ ეს კონცერტი მოსკოვში აჩვენოთ გასტროლზე? ნუ გაიდები, ჩაიწვით აქ მათ, თუ წვიდე. შორენა ბეგაშვილზე რომ ამდენს ჭუბობთ, ხუმრობთ, არ გეჭუბებათ? შორენა ბეგაშვილზე რომ ამდენს ხუმრობთ, არ გეჭუბებათო? ვაიმე, რაღაც ისე მოხდა. შორენა ბეგაშვილზე რომ ამდენს ხუმრობთ, არ გეჭუბებათ? კი გეჭუბებათ, მაგრამ მაგის სილიკონები გლოცავენ სამაგი. ჩაინიკ შენზე გავიგე ქალებში დაძურებაო, მართლა? ყველას ვერ წავიკითხავ მაგათ. ჩაინიკ შენზე გავიგე ქალებში დაძრებაო, მართლა? კი არ დაუძრები, დავგორავ. აბცი, სააკაშვილს მაგრა დაჯავრებ, მაგრამ ნოღაიდელი რომ მოვა, მერე რა გეშველება? ესეთი კითხვა. აბცი, სააკაშვილს მაგრად აჯავრებ, მაგრამ ნოღაიდელი რომ მოვა, მერე რა გეშველება? ნოღაიდელი თუ მოვიდა, მე კი არა თქვენ რა გეშველებათ. ნიკა არაბიძეს არ გინდა ჩემი თეთრი ზვიგენი იყო? ნიკა, არ გინდა ვიღაცის თეთრი ზვიგენი იყო? ეხ, ნიკა, არ გინდა ჩემი თეთრი ზვიგენი იყო? შენ ჭკერად ვიყავ ეხლა, თუ არა მოგიწევს ქვირითის დაყრა. დიდი მადლობა, თქვენ დიდი მადლობა ჩემს მეგობრებს, მადლობა. დიდი მადლობა თქვენ გაიხარეთ, რა ვიცი. ჩემი და ნიკოლაძის თამადობით ყველა ბედნიერ. დაჭეკ შე, რატო იხდი, მადლობა. რა გინდა, კაცო, ბედნიერ წყვილსო და მერე თუ ბედნიერ წყვილსო და ჩვენი სადღიზელო არ არის ეს? გაჭირვებულობის სადღიზელო თალევენ მერე. ისა თამრიკო, რატო არ არის ხორცის? მადლობა, რა გვეჭი. ბიჭო, თამრიკოსა პრობლემები შეექმნა. ძროხასა წველი და ისე მაგრამ მოუხდა ძუძუზე ხელი. სისხლის სამართლისა კი მე არი აღზული. ქორწინებამდე სექსზე რა აზრის? ხარ ერთი მითხარი რა. ვაიმე, ჩემო ცისმარი, მე ესეთი ცხოვრება მაქვს გამოვლილი. ქორწინებამდე კი არა, თუ გინდა შუა ქორწილში იყოს. ხალხას ხალში მისვიდა დაუ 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 ჯური გარდა ბაუ დაუ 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 დაუ
მოთხოვ. Nikolos, sad mi magde, kaco vegar mogde vde da sadahar raz da magde gamtra sikha. Sadahar damitsade. Chagitsivda ena sad momagdua. Gojoxedi da. Ravirbine ra ar michkare. Ravkra chemodaia, bodizigti ar gamovida chveri gortzili. Didi madloba ro shegatsuge bodish damzadia gert zubraz mirti rabe. Кай аритиро рагацас момагаро. Ара ушашло, მე მაგ რაღაც პონტები დაგირეკა, მერე. არ არის ეს საცემი და საბრეგ. დედა მოვიდა ეს. მე შინგენას ვალი, წლებს არ მიფრმე მეგონა დავკარგე მეთქი ჯული გენას. გილოცავ გოგო გილოცავ. ჩემი თეთრი ზვიგენი ვინარი? ჩემი ცისფერთვალება კათკათ. არ მაყოლა რიმინო. არა. რა ჩავიწიო, გადასახოთა ხوار დავჯდები ვერა. ნიკოლოს გენაცვალე, ხო არ აქვს წის თეთრის ვიგეს რო გეძახი, ჰა? წინს. მე რა შეც დამიძახე რამე მოფერებით. კარგი. დაგიძახებ. მაშინ შეხერ ჩემი ავსტრალიური იხნის карта. ჩიანჭველა ჭამია. შენ გენაცვალო, შენ ავსტრალიური იხნის карта რა კარგი. ეს ბარი, სადა შოვე ეგზაპატარძულობა? ესა, ეს ჯული მიპადარკა. ჰე, ჯული საერთოდ გქონდა? 90-იანებში მაკრიონი შევაყენეთ მე და დოდოგუგიშაშვილმა და პატარძალს გავხადე. გიჟი ვიყავი, გიჟი ماشي. სანცარა ხარ რა, გო. ისა თამრიკო რატო არ არის ხორცისი? მადლობა რა გვეჭი. ბიჭო, თამრიკოსა პრობლემები შეექმნა, ძროხასაც წველი და ისე მაგრამ მოუხდა ძუძუზე ხელიო, სისხლის სამართლის აქ მე არი აღზული. მიყვარს იუმორის გზობა იყო იცი რა ლიგა ეგერაცალ. მოდი აბა ნიკა. აჭაღა თამადამო თქვა. ბედნიერ წყვილს გაუმარჯოსო და ყველა ბედნიერ წყვილს გაუმარჯოს რა. ვაიმე, დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ გაიხარეთ, რა ვიცი. ჩემი და ნიკოლოზის თამადობით ყველა ბედნიერ. დაჭექ შე, რატო იხდი, მადლობა. რა გინდა კაცო, ბედნიერ წყვილსო და მერე თუ ბედნიერ წყვილსო და ჩვენი სადღიზელო არ არის ეს, გაჭირვებულები სადღიზელო თალევენ მერე. მაგალითად, წირაკალებს დავაცალე რუჩკები. რას მიყურებ გოგო, რას ჩემუშენები, გაიგეშენა? საურას და როკაბი გაშეჯდებოდი. ხო იცოდი გოგო გაფუჭდებოდი. აი ეგეთი რაღაცა. რა თქმა უნდა, უკრა ოკუპატო მუსიკებსა, მასხრების მუსიკებსა. ჯული. ოჰო. მიდი იმღერე შენა, შენ იმღერე რაღაცა. უფ, მე რა უნდა ვიმღერო? მიდი რა ჯული, მე ჯვარი ხატკული. მე ერთი ვიცი, აგერ მე ვარ ერთიცი და მე სიცილი მინდა. კარგი, კარგი, არ გიდა, დაანცულად თიც ეთყობა 7 წლედი გაგუაჭველი დამთავრებული შენ. ისაკელი, ეცეკვე ვიღაცას ჯული. კაი, დამამობე თავი, ისულა ეცეკო, ვის ხედავ? აგრა მეორე მაგიდაზე ნახე, აბა გაიხედე რა გაიკაცის ის. ჯული. რომელი? აგრა ისა? ო, აი ეგეთები. ეგეთები კონოს ცეთრად მიყრია ოდნაკლასტიკებში. შენს ხმას. ჯული? ხო. აბა გადმოიხედე ახეთკენა. რა ჩუქე შენ აქ ორწილში ამათ? ბავშვის კალიასკა. რა თუნდა დაამათა ბავშვის კალიასკა? უნდა გაჩუქებინა აკვარიუმი, პატარა თეთრი ზვიგენი რო დაიბადება. შეთქვი და მე გამაცინეო. ვეტყვი, ხო იცი რომ ვეტყვი არ. უთხარი. ხო და რომ მე დამებოდი. ჯული. გენაცვალე, შენ რაღაცა უნდა კითხო და მოусმინე შენ კარგად. ქორწინებამდე სექსზე რა აზრის? ხარ ერთი მითხარი რა. ვაიმე, ჩემო ცისმარი, მე ესეთი ცხოვრება მაქვს გამოვლილი. ქორწინებამდე კი არა, თუ გინდა შუა ქორწილში იყოს.
აბა სიძე მადანზალი ცეკვავს, სიძე მადანზალი. ვაიმე როგორ მიყვარს. აბა წავიდა. ცეკვინა. ვაიმე. მომი ერთი გაბინა დაბა. ვაიცა ერთი წუთი გააჩერე კაცო. რაგიდა კაცო დედოფალი ცეკვავს. რო ჩამოუვარ ეხა ასე ვდგები მე. შენ რატო ვდგები ვერ გავ. იმიტომ რომ მე ვარ მოტაცებული. რაი ძეში. დაგიდგა მაგრამ ხო არა. რო ამიშნებობა კაცო. გაუში მუსიკა. დავიდა თაისა. აბა გაიმართებ ხრებში ნიკოლოს გაჩერდი ახლა ჩემი პარტია მაცა საწოვი პირდაპირ კარგად მიდი ხარ ნიკოლოს ხო მარჯვნივ გადაოხვიე ვაიმე დედა ნიკო რა არის რა მოხდა დედა აი შენ და მოგერიდა რა. დედა რა? ნიკოლოს. რამხელა დათვის ხაფაკია. კიდე კარგი იქით ხარეს სარწახვედი თორე იქით პროტივო ტანკოვი მინერი მქონდა დაყენებული და აღწევდა კიდევაც ხაერს. მოდი აკა. შენ გაგიქრეს ეგთავი. ჩემი ქმარი გამახსენდა ზუსტად ეგრე რო დაეშვა რო გაუქანე შულო შეძაბი ბეჭებში დავადე. სადა გარპოტი როგორ. ვაიმე გამის. ღვინო არ მედა ლიმონათი არ არის. ლიმონათი აღარ არის. აღარ არის, სამი იყო, სამი მე ჩავისი აღარ. ოიცა მე მაქვს აგერ ერთი ბოთლი. აგერადან აიღე. შესაძქონდა. ბავშვწავართი წეღან. რადგინა შილო გახეთქავს ხოდა. ხიმია ცო, ჩვენ გაგვისწორდება. აღარ შემეძლია. ნიკა. ხედა შენ ადგილზე ვიყო ახლა რა სიგულავე. შენი სიმამრი არ არის ქორწილში. როგორ არ არის? აბა, დააკლდებოდა ახლა. აგერა გახეთ. ა, ულოშები რო აქვს? არა, კაცო, ულოშებია ერთი დედა. მეორე? ჭიქებს რო ჭამს. მაგის გვერდზე როზის დიდი ყმარო აქვს ის ვინარი? ამას კითხი არის. ეგ არის ჩემი ბიძაშვილი ზაო. მე რე უთხარი რაღაცა წეგანა ხაშრამარო შემოიტანეს, ფოტოსიანა ჩაიტო პიში, კაცო. სიცხვილია ვერ გავიწე. მე რა უნდა უთხრე? აი, რა ხაურია, რამდენი? ეს ვიღარი, კაცო. ეს ბაბუა ჩემია, რა ქჭირს კიდე, კაცო. რამდენი ხალხია? ბაბუ, დაბადების დღე გაქვს? გილაშაო, ბაბუა. არა, ბაბუ, არა, დაბადების დღე არა მაქვს. ბაბა, რამდენი? მაგდა ვინმე? ვაი! აი, ბაბუ. აი, ბაბუ, დაწყრანდი, არავინ არ მოკტარა, კაცო. ცოლი მოუყარე, გორძილმა, გორძილმა. უი, ვინ არ უნდა გილაშაო, ბაბუა, ვინ მოიყარე ცოლა? აგერა. შემახელი ერთ. ვაი! კობზა ყველა ზუხარია ჩემ ისა ზაუ ო ზაუ ტუალეტი სადარ ტუალეტი კი არა ეხა ტყათი ყავია მაგმაღლა კალთაზე გადმომდგარი ჯიხვის რქები და როსო უღინოს არა მაგის ბრალია წარამარო დარდიხა სადარი და ჩაჩავაში რა ვიცი სადარი რა ჩაჩავაში ბიჭო გადაიღე რა ვიცი ყველაფერი მანდაგ ტუალეტი აღარ ექნება ეხლა ერთი რო მოტარე კიდე. დავლიო. დავლიო, ჩათი ჯოჯიკა გამისკდა გული ახლა. აი ახლა, ახლა უღურე ნიკა, ოიცი შეთუ არ იქნები არავინ არ ვიდე. ოიცი ეგრე. მე ვიდა ჩებიცის მარის პატარძლის ფეხსაც მილა დავლიო სადღეძელო. აი ცა თუ ძმა ხარ არ გიდა რა დამინჯერი არ გიდა. რატო ამითა ვერ. რა გიდა კაცო 48 ფეხისობა ჩათის 6 ლიტრა გუნდა ჩიდი ახლა. დამკო დავლიო ჩოულებრივი ჭიკი კაცო ზოდი ა. აი ცა ერთი ჩიკი კაცო ტელეფონი ვეკა. ჩემი მშობლები რეკავენ ამერიკიდან. ჩემი დედა მთელია. ალო. ხო დედა. ხო დედი ხო? მადლობელი ვარ დედა, რომილოცო მეტიერების დღეს. აი ახლა ყავს თეთრი. მეც მიხარია დედი ხო დედა. დედი ხო დედი. დედა არ გათიშო ტელეფონი დედა. დედა მე ლაპარაკებს თან მარტო სულად გძლობ თავს დედი ხო დედა. დედა შეგერასვალე მე შეთარვიდა. კაკიდე დედა ყველაფერი წამიყვანი აგედა დედიკო. დედა დედიკო დედა. აკი რა ნიკალა. კიდე დამირეკე დედა დედა მე შეთრევი დედიკო. დედა მომიკითხე ნიკოლოს.
იმანაც მოგი გიდღა შეცდა შედიდე და მოგი გიდღა აბა პატარძალი ისვის თაიგულს. როგორი შეგიძლია რა გააჭირე საქმე? აბა პატარძალი თაიგულს. მე თაიგულს. აი აბა თაიგულზე. მე მე როგორ ნერვი მოდი ამ მომენტზე. პატარძალი ისვის თაიგულს. მოემზადო თუ შეიძლება გასათხოვრები. ნერვიულობ ჩემო. აბა ქალებო, გოგოებო, მოემზადეთ უნდა გაგაბედნიე. როგორც გითხარი. თაიჭირი. დედა, რა ხედი, ხალო? რა გინდა, ხალო? საჯანდაბაში გადააგდე, 100 ლარი ისთვის მოგეს. შემეძიერებას მე ვისაც მინდა იმას გადავუგდებ, შენ რა გინდა? დედა, გაგიჟდი შენ, რა ხედი, რა გამეკეთე, დედა, დამტოვა უკაცო. გაგი, ხალო, მოძებნი კაცების მეტი რა არის, რა გინდა? დეგენერატი ხარ, შენ ვინახარ, რა გააკეთე, ხალო, რა გინდა? რა გინდა, ხალო, შეცდი მე ჯერ თუ წაგი. დედა, გაგიგებლა თქვენ, რა იგი? არის, ის დაიჭირე, თუ ხალი ხარ და ხალმა დაიჭირე, ერთმა შეგარკოს და თუ კაცი ხარ, გაამზადე ბეჭდები, გელოდები ქვენ. მუსიკან აგეს მუსიკის შეგვეთა 10 ლარი რა 10 ლარი რა მოვია ბიჭო 10 ლარი 10 ლარი და კასპში მთელი დღე ვერ ვაგდებინე დუდუქსა პირდა აგი რა რა არის 10 ლარი უცნობის ვაგონი მიქრის და უყარი ოღონდ პოლიტიკური ელფერი არ მისცე უცნაური გზობა შემომეჩვია დუბლიონ გადანზე შემომეხია მართალია ეს იმერა ძველია მაგრამ კასპში დღესაც ამას ბღერია ნიკოლოზი სიყვარულს ვერ ამხელდა ეს ისმარი წორედ მაშინ გახელდა როცა ჯული შამპანიური დავსდევდა მარტო სიძე პატარძალი დახვევდა ებე მიმავარ ამ ცხოვრების ლიანდაც სიყვარული დღეს მე მახლავი ვენი ასეთილად შეაბეთებს სისმარი და მისი დეთრის ვიგენი ემ საათში თავი გაგეთუგეში ამათ ესა დანასვიცე მუცეში არ მოუსმე აღავის იაფანს გადავასხავ სახეზე სავლი არ გას ნახე რა თქვილია სიძე აი, ხო, არმინდა. მეოთხე დაცვია. თავბატონ გუიდი არმინდა. სახეა, სამამია. გარედან ქალია, შიგნიდან კაცია. ბანკები გაიტანა, პატვაში ჩაიტანა, მარივე აიტანა, მანქანი გაიტანა. ავტომატ ისვლის, ტანია ფიცვის, როდის გაისვლის, არავინ იცვლის. მიმავარ ამ ცხოვრების ლიანდაც სიყვარული დღეს მე მახლავი ვენი ასეთილად შეაბეთენ ერთმანეთს ცისმარი და მისი თეთრის ვიგენი ემ საათში თავი გაგეს უღელში ამათ ესა დანასვიცე მუცეში არ მოუსმენ აღარავის იაფანს გადავასხავ სახეზე სავლი არ გას ებე არა არავინ არ მინდა. დაიგე შენ. ესე იგი ჩვენ ვაგრძელებთ ისევ ჩვენს კონცერტს და მადლობა გვინდა ვუთხრათ რუსთავიორს. თბილისის მერიას და ჩვენს მეგობარ ფორტუნა პლუს თქვენი აპლოდისმენტებით გამოუხატოთ მათი მხარდაჭერა. მადლობა. და ახლა მინდა სცენაზე მოვიწვიო საოცარი ჯგუფი, მუსიკალური ჯგუფი, ვაჟთა, ეგრეთ წოდებული ბოიბენდი. ეს ჯგუფი ახლახან შეიქმნა, მაგრამ ესე იგი საოცარი პოპულარობა მოიპოვა უკვე. ეს გახლავთ ჯგუფი ელიავა სტრიტ ბოის. გვინდა კომფორტი, კარგი ხელფასი, მესედესები. Facebook is the machine.
ნახო ჰავაის კუნძული მოვიარო ძუნძული ჯაკუსში ჩავწვევი და ამუშვებო და გვერდზე მოვიწონ ოგოგო იახტას ვიყიდი და გავწურავ შორს და ყველა წამოყვევით ხო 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 gagono tmau window window rom kondes kargi tmau window window rom kondes kargi tmau limuzine bi gagajuke bi lamazman ne bi winda komforti kargi helpasi mesede sebi და თუ არ დამოყვები იწოდე ინანე და გარწვინ და გარიქრის დროს აქ უნდა მომზადე და მიჯერე გიღის მუტი და გაერთე წერში გაიმართე და ტუჩი დაბერე სირბილით მოირბინე ჩემთან და და ლოხაზე მაკოცე უსტვაზე ავიდენ და დავხედავ ტბას ბოყაყებს გავაწყვეთი ნებხმას ისევ დავუბრუნდები მე გარდობას ხელფას ხალში მისვიდა დაუნ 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 ვინდაუ ვინდაუ ჯური გარდობაუ ვინდაუ ვინდაუ რომ გაგაგონო თმაუ ვინდაუ ვინდაუ ჯური ჯური გარდობაუ ვინდაუ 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 რაგაცია ფერდავდი რა არის? რა ხდება ვერ გავიგე. ეხა დაგელოდებით ერთი რამდენი ხანი იცინოთ. გესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. ვიწყებთ 8 მარტის ადვილ მიწვნილ კონცერტს. დღევანდელი დღისთვის, სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ჩამოვიდა ჩვენთან ლეგენდარული რივერდენსი, მივესალმოთ. დიდი მადლობა რივერდენს. ახლა კი ქალბატონებო და ბატონებო, მისი აღმატებულება საქართველოს პრეზიდენტი. მე პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენთვის. რა ხდება რა? რაგაცნებ. რაგაცნებ, ვერ გავიგე რა არის? რა ხდება, ვერ გავიგე. ეხა დაგელოდებით ერთი რამდენი ხანი იცინოთ. რაგაცნებ, ვერ გავიგე ხა? თქვენ თვალში ხარ გეპატარებით ხა? მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ვიღაც ვიღაცებს ხა მართლა ეგონათ, რომ ქართული ქორეოგრაფია ჩამოიშლებოდა და რივერდენს ვერ ვიცეკვებდით, რომ ამილეც ვერ გავაკეთებდით. ერთხელაც ამ დავ წერებზე ვერ დავდგებოდით. მაგრამ ვერ მოგართ. საქართველოს არ ჩამოიშლება, ჩვენ მივდივართ წინ და მინდა გითხრათ, რომ მომავალ წლიდან პენსია იქნება 10000 დოლარი. რა ხდება, მან რა ხმაურია? კვიტაშვილი რა ხდება? დავიჯერო ჩემზე სასაცილო საუბრობს, მანდ ვინმე რამე ეს?
ha? Ეს გვერდზე რო გიზის ვინ არის? კვატია თუ გედი? ა, ობა ხაბაზი. რა ხდება მანდ რა რახმაურია ეს ნათელაში რამდენი ბილეთი იყიდე? ხო, მაგრამ როგორ შეიძლება ხარ ვალეიბოლისტი რო ერთ ადგილზე ზიზახარ ხარ? გადაჭექი, თორე გაიჭიდა შატბერაშვილი. რა ხდება? ვინ მოდის? რახმაურია. აჰა, მოგძახა. გამარჯობა. ვინ დაგიძახა შენ? აქ პრეზიდენტი გამოაცხადეს და არა შენ ქალბატონო ხარ. და შენ რა იცი, რა შენ პრეზიდენტი ხარ? აჰა, მე ვიცი ხარ. რატომ მოხედი აქ? დამანებე თავი. მე მოვითხოვ, რომ თქვენ აუცილებლად წახვიდეთ და სამუდამოდ თავი დაგვანებოთ. დამანებე თავი. წადი. დამანებე თავი. წადი. დამანებე თავი. წადი. დამანებე. ეთქლა ციკლებ, რომ წყვიტა. მოყოლა. აი ესე, გამოვიდა პრიონი, აი ესე. წვიდე. უღორემა. ჯერ საერთოდ როგორ ლაპარაკო, თითეული. ვის დასცინის? პირველი ხი მე მინდა პირველი ხი მე საქართველო პირველი ხი. აჰა, მე ვიცი რაღაცა მოხდეს, გაშლილი ფეხი აქედან. თითეული. საქართველო არ ჩამოიშლება? პირველი ხი საქართველო, პირველი ხი მე, თუ გადავხდები, მე. მე არ ვაპირებდი საერთოდ აკმოსვას. არც მე არ ვაპირებდი აკმოსვას. თელი მსოფლიო გიყურებს ჩვენ. თელი მსოფლიო გიყურებს ჩვენ. მაგრამ? მეც მაგრამ. ნინო ცუდი გოგოა. ნინო ცუდი გოგო. არ გამაბრაზოთ თორე თუ ავხტიდე ესე ტყუპი. მოდი. მოდი დავივიწყოთ ყველაფერი. ყველაფერი დავივიწყოთ და დავიწყოთ ცეკვა. კაი, ვიცეკოთ. კარგი. საქართველო არასოდეს არ ჩამოიშლება. ჩვენ ვიქნებით ერთიანები და ძლიერები. რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია ჭადრაკის სასახლე შტირილი, მაგრამ ფილარმონიაში უფრო ძნელი ყოფილა. ნინო, რა გატირებს შენ სამშობლოს სიყვარულისთვის ტირი? წყნეთის აგარაკი გამახსენდა ვაიმე. მაგრამ ჩვენ არასდროს არ ჩამოიშლებით. ახლა კი, მეგობრებო, წავიდეთ გამარჯვებისკენ. საქართველოს გაერთიანება. ძვირფასო მეგობრებო, თქვენ წინაშეა პამელა ანდერსონის სახელობის ვაჟთა ვოკალური ანსამბლი სილიკონი. მივესალმებით. ბოდი. Taxi. Okay, let's go.
ჯანსულო ჯანგულო გავაჩერე შუქნიშანთან ჯანსულო ჯანგულო ხუთი წუთით გადავედი ჯანსულო ჯანგულო რა დავბრუნდი გამოვშტერდი ჯანსულო ჯანგულო ამახიეს მერსედესი ჯანსულო ჯანგულო მუჭყვადვარე სიტი პარკი ჯანსულო გეოსელმა თანამოდიდა სამიყვანე სულ ხელის გულზე მატარე გამახარე დღეს კიდევ ერთხელ გამახარე ჩემ თანამოდიდა სამიყვანე სულ ხელის გულზე მადარე ბომ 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 დაბა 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 If you wanna be my lover, დაგი ხურავს სამბარდავანს აიღხარო I don't think you Tu ase tu rabai gari Self-righteous suicide In my room singa varu lichti
deserve to die. Magalachi radaraya, weli puri khacha puri tzitzila, hai adilata, hai adilata, hai adilata, hai adilata,